Ფრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი სამზე. საქართველოს საინფორმაციო ცენტრების სტუდია მონიტორის ძარცვის ფაქტზე ინფორმაციის გასაჯაროებას მოითხოვენ. აჭარის სამეგრელო, ზემო სვანეთში და ქართლის მცხეთა-მთიანეთისა და კახეთის ცენტრების სამართალდამცავებს დროული რეაგირებისკენ მოუწოდებენ. მათ აინტერესებს და არსებობს თუ არა საქმეში ეჭვმიტანილი და კონკრეტულად რომელი მუხლით მიმდინარეობს სიება. საინფორმაციო ცენტრები პირადად შინაგან საქმეთა მინისტრსა და მთავარ პროკურორს მიმართავენ და სთხოვენ. მომხდარის გამოძიება პირად კონტროლზე აიყვანონ. საზოგადოებაში არსებობს ეჭვი, რომ ქურდობა დამოუკიდებელი სტუდიის საქმიანობას უკავშირდება, ნათქვამია ცენტრების ერთობლივ განცხადებაში, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა. და ახლა კახეთის საინფორმაციო ცენტრს ჩავთავთ. პირდაპირ ეთერში ცენტრის ხელმძღვანელი გელა მთიულიშვილი უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. გელა, მოგესალმებით და ჩვენი პირველი შეკითხვა ჩვენ ახლა მაყურებელს გავაცანით თქვენ მიერ გავრცელებული მიმართვა, სადაც პირადად შინაგან საქმეთა მინისტრსა და მთავარ პროკურორს მიმართავდეს, სთხოვთ, რომ მათ პირად კონტროლზე აიყვანონ საქმის გამოძიება. ანუ თქვენ ეჭობი გიჩნდებათ, რომ შესაძლოა გამოძიება ობიექტურად არ წარიმართოს? მოგესალმებით. ეჭვები გვიჩნდება იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო პერიოდში რა ფაქტიც მოხდა ჟურნალისტების ზეწოლის, ხელშეშლის, პროფესიული საქმიანობაში თუ სხვა ტიპის, აბსოლუტურად ყველა ფაქტი არის გამოუძიებელი, არც ერთ ფაქტზე არ მომხდა რა რეაგირება და არავინ არ არის დასჯილი. სტუდია მონიტორის გაქურდვის ფაქტი იყო კულმინაცია, იმიტომ რომ აქ უკვე საქმე ეხება იმას, რომ არამარტო ჟურნალისტების უსაფრთხოება და უცოლე, არამედ ერთშვენიერ დღეს შესაძლებელია ნებისმიერ მედია ორგანიზაცია, რომელიც იცავს დამოუკიდებელ სარედაქციო პრინციპებს, აღმოჩნდეს ტექნიკის გარეშე და ვეღარ შეძლოს მუშაობის გაგრძელება ისევე, როგორც ახლა არის სტუდია მონიტორი პარალიზებული. გამომდინარე იქიდან, რომ თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო სტატისტიკურ მონაცემებს დავეყრდნობით და სადაც ისინი ამბობენ, რომ სახლების ზოგადად ქურდობა არის მინიმალურ ნიშნულამდე დაყვანილი, ძალიან სერიოზული და გონივრული ეჭვი გვაქვს, რომ ეს არ არის კერძო შემთხვევა, ქურდობა და აბსოლუტურად სწორედაც, რომ სტუდია მონიტორის საქმიანობიდან გამომდინარე მოხდა ოფისის გაძარცვა. გელა, მაინტერესებს, წაღებული არის აგრეთვე მეხსიერების ბარათებიც ამ ოფისიდან, სადაც იყო ჟურნალისტების მიერ გადაღებული რამდენიმე მასალაც, რომლებიც ჯერ ისევ არ იყო ეთერში გასული. უკავშირებთ თუ არა სტუდია მონიტორის გუშინდელ ძარცვის ფაქტს რამე პოლიტიკურ მოტივს? როგორც ვიცით, სტუდია მონიტორი ძირითადად მუშაობს ისეთი ტიპის ფაქტებზე, რომელიც ეხება ადამიანის ფლობების სერიოზული დარღვევის ფაქტებს, ასევე კორუფციას, ინტერესთა კონფლიქტს. ბოლო პერიოდში მათ საკმაოდ აქტიურად იმუშავეს ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნეს ჯგუფთან დაკავშირებით, სადაც გამოავლინეს კონკრეტული ინტერესთა კონფლიქტის ფაქტები და შემთხვევები. ამჟამადაც მე მაქვს ინფორმაცია, რომ ისინი მუშაობდნენ დაახლოებით 5 ფილმზე, აქედან ერთ-ერთი ასევე ეხებოდა ხელისუფლებასთან დაახლოებული პირების ბიზნეს საქმიანობას, მათ შორის კორუფციულ ფაქტებს. სხვა რა უნდა ეფიქრო ახლა თუ არა ეს, რომ კონკრეტული პირები ან უწყება იყო დაინტერესებული ამ ყველაფრის განადგურებით. სხვა შთაბეჭდილება მიამჩება, თან აქვე გასათვალისწინებელია ისიც, რომ ორი დღეა უკვე თითქმის მეორე დღეა და შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაც კი არ გაუკეთებია იმაზე, რეალურად რა მოხდა, რა მუხლით არის საქმე აღძრული, ვინ იძიებს, ყავთ თუ არა საერთოდ ეჭვმიტანილი, ანუ სრულ საინფორმაციო ვაკუუმში ვართ, რაც კიდევ უფრო ამძაფრებს ამ ეჭვებს და მდგომარეობას უფრო მეტად საგანგაშოს ხდის. გმადლობთ, გელა მთიულიშვილი საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებ, რომ კახეთისა და საქართველოს სხვადასხვა საინფორმაციო ცენტრმა ცოტა ხნის წინ ერთობლივი მიმართვა გავრცელა და სამართალდამცავებს სტუდია მონიტორის ძარცვის ფაქტზე სასწრაფო რეაგირება მოსთხოვა.